დღეს ვითამაშებთ ყველაზე რთულ თამაშს ამ მსოფლიოში. Tap Adventure 2. პირველ რიგში გეგონებათ, რომ ეს თამაში ძალიან მარტივია, მაგრამ არ მოგატყუოთ მისი გარეგნობა. კარგით, გავიაროთ. ეს საიდა ეს აგური ჩამოვარდა და game over არის. აი, გავაგრძელოთ. ანუ აქ ავხტები, აქაც ავხტები. აქ უნდა გადავხტე და ხილად რა? რა? რატო ოცრავს? ეს თამაში გამაგიჟებს თუ გავიარე. პირველი ტრაფი გავიარე. Oh my god. ლოგიკურია, აქ რომ უნდა დახტე, მერე აქ უნდა დახტე. მერე რა რატო მოძრაობს? კაი ესე. ერთი წავიდრე. რა უნდა გავაკეთო? რატო მოძრაობს? დამცინია, რადგან არ ვიცი როგორ უნდა გავიარო. აჰა, აჰა. შანდაბა. ეს თამაში უკვე მანადგურებს. სიცოცხლე მიმთავრდება. აჰა. და რა არის ეგ? კაცო. აჰა, მაიცა ესე ვიხტუნავებ. და რანაირად უნდა გავიარო? მითხარით ერთი. აუ არა, ეხა თავი არ მინდა თავიდან დაწყება, სულ 10 სიცოცხლე მაქვს, 10 სიცოცხლით ეს როგორ უნდა გავიარო? აჰა, გადავხტეთ აქ ფრთხილად. აა! ეხლა მარტივი იყო, ძალიან მარტივი იყო. მივხვდი, აქ დავხტები. მერე უკან გადავხტები. ო! სად ვარ? ესე რატო ვარ? ახ, ჩემი მეორე ტრაფი როგორ უნდა გავიარო? აქ უცებ ვერ გადავხტი. კაი, მე ესეც მგონი მივხვდი, როგორც უნდა გავაკეთო. მივხვდი, აქ გადავხტები. მერე ესე კაცო, არ მინდა, ეგ თავიდან გავიარო, ხო არ მეღადავებით. ხო არ მეღადავებიან, რა არის ეგ? აჰა. აჰა. კაი, ვარდება? მე რა ვიცი რომ ვარდება? ვაიმე, არ ვერ გადავხტი. My bad. წინ. კაი, ვაიცა. ვაიმე. რა ის რატო შევა ის თამაში მაგიჟებს, ანუ სწრაფად უნდა გავირბინო, ღმერთო. ბოლო სიცოცხლე დამჩა. Really? აუ, და ეხლა თავიდან, ღმერთო ჩემო. მას დავალოდები. მერე აქედან გადავხტები და მალე გავიქცეთ, პროსტა გავიქცეთ. კაი. ეს რა არის და რა ხდება აქ, ღმერთო ჩემო? რა არის? რა არის? რატო მოძრაობს? რატო მოძრაობს? უნდა გადავხტე. რა? რა? პროსტა რომ ვიდგე. აი, ერთ წამით ესე. რა არის? მაიცადე. კაი, წინ. წინ. ჯანდაბა, არ გამოვიდა. პროსტა წინ არ გამოვიდა. так ჩაკუზვა არის რო? აბა ერთი შევამშ. ჩაკუზვა იცის. ერთი წამით. მაშინ შეგვიძლია ჩავიკუზოთ? აბა ესე. ოი, არა, არ გამოვიდა. არ გამოვიდა. ერთი წამით დამაცადეთ. ანუ უნდა მივხვდე, როდის ჩავიკუზო. ჯანდაბა, ეს თამაში მაგიჟებს. ერთხელ შემიძლია ჩაკუზვა? ორჯერ აღარ იკუზებოდა. ჯანდაბა, ისევ წავაგე ერთი წამით. კარგით რა. აქ ვარ. აქ ვარ, კაი. კაი ესე. არ ჩაიკუზა, პროსტა არ ჩაიკუზა. კაი, კიდევ ერთხელ ვცდი. ბიჭო, არ გამოდის. არ გამოდის, რა გავაკეთო, ანუ ვერ. რა? აუ, მე ზიზღება უკვე ეგ თამაში არ მინდა. არ მინდა მაგის თამაში. Fuck. ორი სიცოცხლე დამჩა და. ბიჭო, აუ, ერთი სიცოცხლე დამჩა, არ მინდა თავიდან დაწყება. არ მინდა თავიდან დაწყება. კაი, პროფი გავხდი, ჰოპ. ვაიმე? ერთი წამით. რა? რა ხდება? ვერ ხვდები რა ხდება? ჰა? რა? რა ხდება ამ თამაში? აუ, თავიდან არა. აი მე აქ არ მინდა, აი რანაირად. აა! არა! არა! რა არის ეს? Oh my God. ამას ნაღდა თარველოდი. ამას ნაღდა თარველოდი. არ ველოდი. მაგის რა. აუ, არ მინდა მე თავიდან დაწყება. არ გამაგიჟოთ, კაცო, ერთი წამი, ერთი. აა! არა, ბიჭო, არა. შანსი არა. თავიდან. თავიდან. აჰა. ტყუილად. არ დაკარგო სიცოცხლე. გაიგე, მარსელი, გაიგე. გადავხვდი. წადი ჭადაბაში. ჰა! მოვიგე. მივდივართ. თუ მაგის აქ ძალიან რთულია რა. შემდეგში რა გველოდება? 100 არ ვარ ვაფშე. ბიჭო, აუ ეს თამაში მაგრად მიშლის ნერვებს. მაგრად მიშლის ნერვებს. ჰუ? კაი. კაი. წადი აქედან. წადი მომჭამე. კაი, აქ ვიდგები. არა, აუ, შუაში უნდა გადავხტარიყავი. შუიდან უნდა გადავხტე. კაი, ჯერ სიცოცხლეები მაგ. წინ! გავიარე. ერთი წამი. კაი, ფრთხილად. ფრთხილად. აქ ფრთხილად შუაში უნდა ვიდგე, ხო, აი ესე. და გადავხტე. და რანაირად? მომკლა. როგორ უნდა გადავხტე იქიდან? აუ, არ გამაგიჯეთ, არ მინდა სიცოცხლე დამინთავრდეს. აი, კაი, აღარ ვიჭრები, მოგწო. კაი, ფრთხილად. აჰა. არა, საიდან უნდა გადავხტე, კაცო? კაი, ძალიან ფრთხილად გეხვეწები აქ რამენაირად გადახტი, აი. რამენაირად გადახტი, კაცო. ერთი სიცოცხლე მაგ. არ მინდა. კაი, ჟანდაბა. წადი აქ, აი ერთი სიცოცხლე მაგ და როგორ აი რა უნდა გავაკეთო? პროსტა ავხტები აქ. უკეთ ესე იზავს და პროსტა მოვკვდი. ოკეი. კაი, მივხვდი. მივხვდი, რომ ამას პროსტა ვერ გავივლი ფიზიკურად. კაი. კაი. კარგით. კაი, მშვენიერია. წადი ჯანდაბაში. აქედან პროსტა აი რამენაი აი ეს დებილი ვარ, სად გადავხტი? აი სად გადახტი? მარსელინ, აი ცოტა ტვინაო, ეხა შეგიძლია არ მოკვდე, პროსტა ცოტა ხანი. ვაიმე, 10 სიცოცხლით გავიარე და ეხლა მოვკვდე. ესეთ სულელურ ადგილას. მეშველებ. კაი, აქ რა გავაკეთო, აი მითხარი, რა გავაკეთო ამ ადგილას, ვინ შექმნა ეს თამაში და რისთვის? იმისთვის, რომ ნერვები დავიწყვითოთ გიჟებივით? ამ თამაშის შემდეგ მომიწევს ფსიქოლოგთან წასვლა. კაი. კაჩერდი, სად გადავხტე, კაცო? სად გადავხტე? მაგარი სისულელე თამაში არის რა. აი, არ ვიცი. არ ხტება, პროსტა კვდები. სადაც არ უნდა გადავხტე, წინ, უკან, პროსტა ზემოთ. კვდები. მაინც ვკვდები, აი, ყველანაირად ვკვდები. არ აქვს აზრი ვაფშე. კაი, ესე გავიარე. აზრი მაგ, იგივენაირად შემიძლია უკან რო გავწვრი, ხო ალბათ? ოი, ან არა. კარგი, კიდევ ერთხელ. მასე მაინც ვცდი რა. არ არსებობს. ეხლა ჩემს კი ხო არ გაფრინდება ეს. არ ვიცი რა მოველოდო. What? რა? ვაუ! ეს პირველი ნაწილი იყო? ერთ ვარსკვლავს დავწერ ამ თამაშს. ოკეი. იმედია მოგიწონათ თამაში, მე არა, ნამდვილად არა. ხოლო ჩვენ შეხვდებით უკვე ძალიან მალე, ხო, მე წავედი ფსიქოლოგთან, რომ ჩემი ნერვული სისტემა აღვადგინო. ნახვამდის!